Coronavirus-ը დაინფიცირების მაღალი მაჩვენებლის გამო გორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 6 საბავშვო ბაღია დახურული. ამის შესახებ გორის მუნიციპალიტეტის კოლომდელი აღზრდის სააგენტოს ხელმძღვანელმა ლია კოზიაშვილმა განაცხადა. მისივე ინფორმაციით, ამ ეტაპისთვის ვირუსით 10 აღსაზრდელი და 14 ბაღის თანამშრომელია ინფიცირებული. შეგახსენებთ, რომ COVID-19-ის პრევენციის მიზნით ბაღების აღზრდელებსა და თანამშრომლებს გეგმიური ტესტირება ორ კვირაში ერთხელ უტარდებათ. Კარგად იქნება და მე დიდი სურვილი მაქვს რომ ესე იყოს ყველა. ჩვენთან COVID-ის გამო დახურულია 6 ბაღი 8 ჯგუფი ცალკეული ბაღებიდან. ანუ ჩვენთან ინფიცირებულია 14 თანამშრომელი ბაღებისა და 10 ბავშვი. ბაღის თანამშრომლები ყველა ორკვირიანი ინტერვალით იტესტებიან. Da, არის ხოლმე შემთხვევები, როცა ტესტირების დროსაც გამოჩნდება, რომ სადღაც ისე იგი COVID-ი ფიქსირდება, მაგრამ არის შემთხვევები, რომ აი ამ ტესტირებასა და ტესტირებას შორისაც ჩნდება ეს COVID-ი და ნუ სამწუხაროდ არის ესეთ შემთხვევები, ხანდახან უსიმპტომოდ მიმდინარეობს, არის შემთხვევა, რომ წინა დღეებში დადის თანამშრომელი ჩვეულებრივ, არანაირი სიმპტომი არ აქვს, მაგრამ დატესტვის დროს აღმოჩნდება, რომ COVID-ი აქვს და ნუ ასეთ შემთხვევებში, რა თქმა უნდა, თუ სხვა თანამშრომლებთან აქტიური კონტაქტი არ აქვს და დაუცველი კონტაქტი არ აქვს, ასეთ შემთხვევაში მხოლოდ ჯგუფი გადადის იზოლაციაში, ანუ ის თანამშრომელი, რომელიც ჯგუფშიც აქტიურად მუშაობს, მხოლოდ ის ჯგუფი გადადის, მაგრამ იმ შემთხვევაში, როცა დაცული კონტაქტები არ არის, მაშინ შეიძლება ბაღი გადავიდეს ხოლმე იზოლაციაში.